ძალების შემადგენლობაში. საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში. ვიცავ! კეთილსინდისიერად შევისწავლო სამხედრო საქმე. კეთილსინდისიერად ტრადიციები. გისაურად გამართო წინაპართა მხედრული ტრადიციები. ვიცავ! ისე დავიწყო მხედრული დისციპლინა. როგორც სახელმწიფოს ძლიერები. ისე დავდგე საქართველოს სადარაჯოზე. ვიბრძოლო მტერზე გამარჯვებისათვის. თუ გავტეხამ ფიქს. ისა და ქვეყნის წინაშე. ვარავდეს ღმერთი. მე საქართველოს მოქალაქე. განუხრელად დავიცვა. ქვეყნის კონსტიტუციების ყველა მოთხოვნა. სამსახურის წერილობა დავემორჩილო მეთაურის ძალები. სიური წყობისა და საზოგადოების სადარაჯოზე. ღირსეულად განვაგრძო წინაპართა ვითარებაში. არასოდეს არც ერთ ვითარებაში. ვიცე-პოლკოვნიკო, სამხედრო და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ფიცი მიღებულია. დაბლოდით წყობაში. არის. სამსახურის სახელმწიფოებმა სამხედრო და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ფიცი დადეს. ასეულის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი შარაბიძე. ძვირფასო სტუმრებო, ხალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ყველას და გილოცავთ დღევანდელ დღეს. განსაკუთრებით გილოცავთ ბატონო ჯარისკაცებო. ნება მიბოძეთ ასე მოგმართოთ, იმიტომ რომ თქვენ ყველა დღეიდან ხართ საქართველოს ჯარისკაცები. თქვენ ყველა დგეხართ ჩვენი სამშობლოს სამსახურში, ჩვენი ქვეყნის დაცვის სამსახურში. არ არსებობს იმაზე უფრო საპატიო საქმე ადამიანისთვის, ვიდრე არის მისი ქვეყნის სამსახური. ჩვენ ყველა ყოველდღე ყველგან ვემსახურებით ჩვენ ქვეყანას, მაგრამ არის გამორჩეული პროფესიები, გამორჩეული საქმე და სამხედრო საქმე არის სწორედ ესეთი გამორჩეული. ამიტომ ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, რომელიც დარწმუნებული ვარ, არის და იქნება ახალი ეტაპი თქვენს ცხოვრებაში. დღეს ყველა თქვენგანმა გადადგა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ფიცის დადება არ არის მხოლოდ რიტუალი. ფიცის დადება არის თქვენს ცხოვრებაში ახალი ეტაპის დასაწყისი. ეტაპის, როდესაც თქვენ გადაწყვიტეთ ემსახუროთ თქვენს ქვეყანას. გახდეთ ჩვენი სამშობლოს ჯარისკაცები. დაიცვათ ჩვენს ქვეყანაში წესრიგი და უსაფრთხოება. ემსახუროთ ჩვენს ხალხს. არ არსებობს ამაზე უფრო კეთილშობილური და საპატიო მისია და მიზანი არც ერთი ადამიანისთვის. ამიტომ ყველა თქვენგანს გილოცავთ ამ დღეს და ყველა თქვენგანს გიხდით დიდ მადლობას თქვენი არჩევანის და გადაწყვეტილებისთვის. მე მადლობას ვუხდით თქვენს ოჯახებს და დღევანდელი დღე, გარდა იმისა, რომ არის მილოცვის დღე, არის ასევე სიამაყის დღე. მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული თქვენგანი დღეს ამაყია, როდესაც იღებს ფიცს და როდესაც აწვია ქართული ფორმა, სამხედრო ფორმა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ოჯახების წევრები დღეს ამაყები არიან, როდესაც ხედავენ აქ ამ მოედანზე, ამ პლაცზე, სამხედრო ფორმაში, ასე ლამაზებს, ორგანიზებულებს და უკვე იმ ფორმაში და იმ სამსახურში, რასაც ჩვენი ქვეყნის სამსახური ქვია. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ყველა აქ შეკრებილები, ოჯახის წევრებიც და ჩვენც ვართ ამაყები. ამაყები იმიტომ, რომ ქართული ჯარი არის ქართული სახელმწიფოს სიმბოლო. ჯარი იყო ქართული სახელმწიფოს სიმბოლო 10 წლის წინაც, როდესაც სახელმწიფო იყო სრულიად მიუხედავ და უპატრონო მდგომარეობაში და ზუსტად ესე იყო შეიარაღებული ძალებიც, მიუხედავი, უპატრონო, მოუვლელი, ჩაუცმელი
და ჯარი იყო სიმბოლო სოციალური უსამართლობის. როდესაც ჯარში მიდიოდა მხოლოდ ის, ვისაც არ ჰქონდა თანხის გადახდის და თავის გახსნის საშუალება. ჯარი არის ქვეყნის სიმბოლო დღესაც. და როდესაც აქედან გიყურებთ, თქვენ ხართ ნამდვილი სიამაყის საგანი და სიმბოლო ჩვენი დღევანდელი ქვეყნის. ქვეყნის, რომლის წინაშეც ძალიან ბევრი გაჭირვებაა ჯერ კიდევ, ძალიან ბევრი პრობლემაა, ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი, მაგრამ ქვეყნის, რომელიც ამაყად თავაწეული დგას და ამაყად თავაწეული იყურება წინ. აი ასე ხართ დღეს თითოეული თქვენგანი, ამაყად თავაწეულები იმ არჩევანის გამო, რომელიც თქვენ გააკეთეთ. მე გისურვებთ, რომ მთელი თქვენი ცხოვრება ყოფილიყავით ამაყები. ყოფილიყავით ამაყები საკუთარი არჩევანის გამო, საკუთარი საქციელის გამო, საკუთარი სამსახურის გამო. იმის გამო, რომ თქვენ ღირსეულად გააგრძელეთ ჩვენი გმირი წინაპრების საქმე. იმის გამო, რომ თქვენ ღირსეულად ემსახურეთ სამშობლოს. და იმის გამო, რომ სამშობლოს სამსახურში თქვენ ხართ ღირსეული ოჯახების ღირსეულად აღზრდილი შვილები. მე გისურვებთ, რომ ყოველთვის ყოფილიყავით ამაყები, ყოველთვის ყოფილიყავით ბედნიერები დღევანდელი დღით და კიდევ ერთხელ ყველას, თქვენს და თქვენი ოჯახის წევრებსაც ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს და გისურვებთ ცხოვრებაში ძალიან ბევრ და დიდ წარმატებას. დიდი მადლობა. სახელმწიფო დაცვის რიგით შალვა მამნიაშვილს. ემსახურები საქართველოს. სახელმწიფო დაცვის რიგით დავით იობიძეს. ემსახურები საქართველოს. სახელმწიფო დაცვის რიგით ივლიანე ჩარკვიანს. ემსახურები საქართველოს. ემსახურები საქართველოს. ემსახურები საქართველოს. შეიარაღებული ძალები არის ქვეყნის სახე და დღევანდელი არმია ასახავს და არის სიმბოლო იმისა, თუ როგორია დღევანდელი საქართველო. ჯერ კიდევ არის პრობლემები, ჯერ კიდევ გვაქვს ძალიან ბევრი სირთულე, მაგრამ შეგვიძლია ამაყად თავაწეულებმა, წელში გამართულებმა გაუსწოროთ თვალი მომავალს. სწორედ ასეთები არიან დღევანდელი ახალწეულები. მე მათ მადლობას ვუხდი მათი არჩევანისთვის და უსურვებ ყოველმხრივ წარმატებას ქვეყნის სამსახურში. არ არსებობს იმაზე უფრო საპატიო სამსახური, ვიდრე არის საქართველოს ჯარისკაცობა. დღეს საქართველოს შეემატა 450 ახალი ჯარისკაცი და მე ულოცავ ჩვენ ქვეყანასაც და ამ ჯარისკაცებსაც დღევანდელ დღეს. Igor skrbi nakon gdje će. Nakon gdje skrbi, da? Au. Ახლოს არ მიხვიდეს. არა, ჩემი ასე სულა.
ისაუბრება მაშინ იქ ჯამები არის ის ამის დროს საუბარი კაცო არა ბიჭო ეხავს ეგ რა წერ ხარ მიკროფონი ხაჩა რა Какие годы? Чудесные, да и магазин. უხერხული აზრი არ იქნება, ვიდრე უფრო გემრიელია, ვიდრე პარლამენტის მომხრეში.